თვალი რომ გაგირბის, როგორ იბრუნებ? რომელ სპორტს აკრძალავდი? კარგად იყავი რა, მოდი რა. კაცზე რომ ხელი ჩაგიქნევია, უკან ამოგიქნევია. არ დალი მე დალი. ეგეც ვიცოდი რა ამას და 10,000 გავამწერზე თუ ავალთ. გამოიწერე. 90-იანებია. ეს ის 90-იანები, აი კასანდრა რომ გადიოდა. ალბათ ხვდებით ხო ისი მოყოლამი. ხოდა ალბათ იმასაც ხვდებით რომ ეს ის დროა, როცა 1 საათით მოდიოდა დენი და სარუკვარი ილუზია გიტევდა და ფრთებს შლიდა. ნუ მოკლედ ეს ის დროა, როცა სერიალს უყურებდი იქ, სადაც ლევი დენი იყო. ხო, ერთ დღეს მაქსოს მამაჩემი მეძახის გამოდია. გავედი და ვხედავ ბიჭები დიდ კაბელს ჭიმავენ. დამაგრძელებელს 3 ჩასარჭობი ჰქონდა. ტელევიზორი, უთო, სანათი. მაქსოს იმ დღეს პირველად ვუყურე ტელევიზორს 1 საათზე მეთხანს. ხო. და მივხვდი რომ ბედნიერებისთვის მეტი არ მჭირდებოდა. მან მეკინახამ ბავშვობა წამართვა. დენი მოგიპარავს? გამარჯობა ნოდარ როგორ ხარ? იდეალურად. ძალიან მიხარ. ნახე როგორ ამოვისუნთქე, იდეალურად მინდოდა რომ ბევრი ქვეტექსტი ქონოდა ამ ყველაფერს და აქვს რა, იდეალურად ვიქნებით შენც, მეც და ყველა, ეხლა ყვარას გადამკიდე რაც მოხდა რა. ხო, მაგარი იყო. სხვანაირად გავიღვიცეთ. ანუ საერთოდ სხვანაირად. ძალიან დიდი ხანია ამ ბიჭმა სხვანაირად გაგვაღვიძა რა. ხო. სხვა რეალობრივი. ჯერ თავიდან რომ დავიწყეთ ყურება, მე მგონი ყველას გვინდა რომ გაეტანა პირველი გოლი, მაგრამ მე ვფიქრობდი რომ არა უშავს, ანუ თავარია მოიგოს, გუნდმა მოიგოს. ესე იგი ნახე, ესო გაიტანა, მე იყო საერთოდ სხვანაირი. აი ნახე რა კარგი რაღაც თქვი რა, თავარია გუნდმა მოიგოს. ესე იგი შენც, მეც, ყველა, ნუ ვისაც გვინდოდა ყვარას შეეგდო, მაგრამ ამ ბიჭმა გააკეთა უკვე ის და შეგვაჩვია გუნდურ ფეხბურთს რა. შეგვაჩვია იმას, რომ მარტო გოლი კი არა, რაც ენრიკეს ევასება რა, ზოგადად, რომ გუნდური თამაში, ეს ხო გუნდური სახეობაა და აი მაგას მიაჩვია ხალხი, რომ აუ, ხო არის ბევრი, მე მესმის გულშემატკივრების აზრი, აი, აუ, წინ რა, უკან რატო დგას, მაგრამ აი ახლა შენ რას თქვი, ზუსტად მაგის გამოძახილია, რომ შეგვაჩვია მაგას გუნდური ვერ გაუტანია გოლი, მაგრამ გადაურჩენია თავის კარის ხაზიდანაც გამოდია. აბა, სალახის ის მომენტი გვახსოვს და ბევრია ეგეთი, ლიგა 1-იც და საერთოდ სხვა ოპერას ამღერებს რა, სხვაგან არის რა, ძალიან მაგარია, ყველას გილოცავთ. ფეხბურთს ლუდი უხდება, კაიაკი, ვიცი რომ არსო და მომიჭახული. ჭახ, არა და ლუდი ძალიან მიყვარს, უბრალოდ ის არის რომ ეხა დიეტაზე ვარ და ეს რომ მოვიყუდო, იმდენად გემრიელია და კარგი სუნი ამოდის. ნამდვილად. ხო, ეს რომ მოვიყუდო, მე ვეღარ გამაჩერებს ვერავინ და რაც სახელი აქვს ეგ არის, კაიაკი. ხო, ასე რომ შენზეც ვფიქრობ და თქვენზე რომ რაც მარაგი გიგავთ, ყველაფერს გადავალ. კრაკრაკებ. არა, მიხარია რომ მორჩება, მაგ ბოთლსაც მე დავლე. ხო. რა გინდა მომჭახუნებელი ყავს. კი ბატონო. ეგეც რა ცოტა. სანამ დავიწყებთ. ბატონო? არა. სად ვართ? ხო. ის ნერვი უნდა ხოლმე რომ მე რაღაცები მოვიწყდე. მაგრამ ამ შემთხვევაში არ დამოვიწყდა, ქალაქის თეატრში ვართ. ძალიან მაგარ გარემოში, არაჩვეულებრივ ხალხთან და ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს. ასეთი კარგი სივრცის შექმნისთვის. პირველად ვარ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი უძველად რა. Bienvenidos. კი ბატონო. ყველა დეკოლტე ერთი ზომის უნდა იყოს? არა. გააჩნია. სხეულს გააჩნია ადამიანს. მკერდს გააჩნია. კი. შენ აგიგდე ახლა პასი, თან ფეხბურთით დავიწყეთ და პასი მოგეცი რა, მინდოდა რომ ხო იცი პადაჩა რა. აგიწიე პასი და შენ უნდა გეთქვა და კი, ეგრეა გააჩნია, გიხდება, არ გიხდება რა. ეგ ბიჭო, ავიწყდებათ ხოლმე ხანდახან და უხერხულად გამოიყურები. ხო რა, ელემენტარული აიღე რა წონაში როცა ვიყავი ხა ძალიან წონაში რაღაცებს ფეხბურთის ბევრ მაგარ საყვარელ ჩემ საფეხბურთო მაისურს ვერ ვიცმედი, იმიტომ რომ ვიცი რომ არ მიხდება ძუძუები მასკდებოდა რა. თან და ესე რაღაცა წარბებით დახრილი ძუძუები მაქვს და ცუდად ჩანს. ასე რომ გააჩნია რა, სხეულს. შენ გონია რომ არ გიხდება, მაგრამ იქ ვიღაცისთვის გიხდება. ხო, ბევრს თვალი გამოუყარები ესო. ვისაც როგორ მოწოს ისე ჩაიჭრა. კი, ბატონო. ძუძუებს გააჩნია. ძუძუებს გააჩნია.
დენი მოგიპარავს? რა, ბიჭო, მე ვარ 87-იანი. აჰა. 80 შეიძლება მე არ ყოფილიყავი იქ. რა ქვია ემა უბელნიკი თუ რაღაცა რო იპარავდნენ, მაგრამ ყველა იპარავდა. უცნაური იყო რო არ მოგეპარა. ეხლა მარტივად გეტყვი რატო ჩემპიონთა ლიგა რო იწყებოდა, ზუსტად მაშინ ხრებოდა შუქი. ზუსტად მაშინ. აუ კი. მე ერთი პერიოდი სანამ უბთუ ანგელოზი ვიყავი რა, ერთი პერიოდი სანამ მოპარვებს დავიწყდი დენისას, მე მაგალითად ჩემპიონთა ლიგა, აი ზამთარში აი ორი თვე გაწერილა რომ მარტო მიმოხილვა მქონდა ნანახი, იმიტომ რომ შუქი მოდიოდა მიმოხილვა რო იწყებდა. აი ბოლოს დიმას ჰქონდა ხოლმე რომ მორჩებოდა თამაში, მე რაღაცა გადიოდა რეკლამების შეჭდა, მე მიმოხილვაში ვიგებდი ხოლმე და მიმოხილვაში ვნერვიულობდი ისე როგორც ფეხბურთი შეაგდო და თან დიმა რო წყნარად მე მიმოხილვას ხო იცი 23 წუთზე შეეძლო გოლის გატანა თან რა გატანა ესე იგი გამაზა აი მან დიყო თმის გათეთრება რა ასე რომ მომიპარავს რა თქმა უნდა ვისაც არ მოუპარავს იმ პერიოდში დენი ძალიან უცნაურია და მე მგონი იტყუება კარგი პეპი წვიმაში ჭყაპაჭყუპი შეწყვიტა წვიმაში ჭყაპაჭყუპს ვერასდროს ვერ შეწყვიტავ რა იმიტომ რომ წვიმაში ჯერ ჭყაპაჭყუპი უხდება მე ყოველთვის ჭყაპაჭყუპობ წვიმაში. ახლა? აი ამ ხელა ვირი ვარ 37 წლის ვარ და ქონია მომენტი რომ აი გუბეში სპეციალურად გამივლია. ასე რომ წვიმა ჭყაპაჭყუპის გარეშე არ მოსულა რა. ხო და მე არ უნდა გქონდეს მაგას ასაკი. მე მგონი ეგ არის ის რაც ბავშვობასთან ძაბს არ გვიწყვიტავს. ო, ბევრია ეგეთი რა. აი როგორ მე მაგალითად ყავდა გარშემო ძალიან ბევრი რომ მიუხედავთ იმისა, ვთქვათ, ვიყავით მესამე კლასში, დაბერებულები იყვნენ რა. ხო. აი კლასელებს არ ეხება ზოგადად. რა, მინახავს ბავშვები რომ პატარები არიან, მაგრამ აი ლიპებიანი პიჯაკები გადიან და როგორ მზადდება. ლიპებიანი პიჯაკები. რა, ჩემ დროს იყო. აი მე ჩემ დროს იყო. ჩემ დროს იყო კლეჩატი ლიპებიანი და თქვენ როგორ ძალიან თავანკარა ქართულით ლაპარაკობდნენ რა. იყო ეგეთი. მაჭამე კი არის და ბულკინი და არაფერი. ბუქჭირი ცხოვრება დადგა მიზერი თანხა გვაქვს. აი ეგეთი ლაპარაკი. ერთი კითხვა მაგასაც გვი ლიპებიანი. აუ რა მაგარი. შეხო მოესწარი. როგორ არ მოესწარი. მეც მწმია კაცო ზეიბზე ხო ეს კაცებსაც და ქალების იმას უიფებს. ეხა ქალი ხომარ კაცებსაც ხო ხდები. ლიპებიანი დიდი გამოჩენილი ყავით რა ვიცი აი იყო აზიარა. მაგარი მჭირდება. და რა რაღაცა თამადა იჭითებოდი რა ისეთი. ცოტა მაჟორიტარული ვიდიც ქონდა. აი ერთი როგეთ გქონდა აი ჩვენი მიზანია ქება დემი იქნება გზას დავაგებ და ისეთივე კეთილ მოწყობილი იქნება ეს ტექსტები. ბარში რომ ჭკვაქრება მთაში მოიძებნება? ვა ეგ აი ვისაც დაუკარგავს ბარში ჭკუა ალბათ იმას უნდა კითხო მე არ დამიკარგავს მაგრამ ალბათ ხო შეიძლება ბარში სადაც კონტროლი არ გაქვს და მეც რაღაც პონჩი ხა კაი ტიპს კი არ ვთამაშობ მქონია მომენტი რომ გადამწვარ ვარ ხო იქ მთაში ბევრად სხვანაირად აღიქვა ყველაფერს და შეიძლება ხო თა მაინც ხო იცი ზემოდან იყურები. თაში მაინც სხვა გონია. ხო რა, სხვაგან ხარ რა. თუნდაც იქაური ენით რო ვთქვათ, ღმერთთან ხარ, ღრუბლებში ხარ და იქიდან სხვანაირად ფილტრავ რა. ეგრემც ვიცოდიო, გითქვამს, ეგეც ვიცოდიო. ეგეც ვიცოდი. აი ეგრეც ვიცოდიო უფრო. კი, აი ეგეც ვიცოდი რა, ამას ტექსტში. აი ეს მithქვამს. მithქვამს კი, ყველას ვთქვამს ეგ. შასი არ არის, აი მაგაზე სხვანაირად როგორ უნდა გამოხატო, ხო? ეგრეც ვიცოდი. აი ფეხბურთზეც მithქვამს რა. ხო არა? აი მაგალითად მე არ ვარ აზარტული იმ კუთხით რომ ხო ხდები რაღაცა ცონების გაგებიან. რადე რა ეგრეც ვიცოდი. აი მარტივად რო. ხო, მეც არ დამიდებს, მაგრამ მithქვამს. კი კაცო რა და არ წმევინე რა ეგრეც ვიცოდი. სტუდენტობის დროს ხოთაშორის ჩემი ძმაკაცი იყო ყოველ დადებაზე დებდა ხომ და სულ მოდიოდა ჩემთან მეკითხებოდა. სულ ვარ ტყავდი. სულ ვარ ტყავდი იმენ. ვა, მაგრამ მე რო დამეჯო. ესე იგი კარგი თვალი გაქვს რაღაცა, სხვანაირად უყურებ. საინტერესო, შეუნა კითხო ესე. არა, აღარ მკითხვა მინდა. არ მინდა. ყველაზე ცელქი და მოუსვენარი ბავშვი როდის არის ყველაზე მშვიდად? ყველაზე ალბათ მიზანს რომ მიაღწევს. ცელქი მოუსვენარი რატოა ცელქი ხო? გარდა იმისა რომ ერთობა, თამაშობს, უსწორდება, თან ამ დროს ხო რაღაც სურვილი აქვს, რაღაცას ითხოვს ხო? არის რომ შეიძლება ვერ აგევინებდეს შობას გააჩნია ასაკსაც, არა ის უნდა. აი როცა რაღაცა მიზანს მიაღწევს, აქ მარტო მაინდა-მაინც სათამაშო და ის არ არის. აი რაღაცა მიზანს რომ მიაღწევს, მე არის ალბათ მშვიდი რა, თავისას რო გაიტანს. უფრო ეგ იქნება მართებული რა. მეც ყოფილ ვარ ძალიან ცელქი, ყოფილ ვარ მაგარი მშვიდიც, მაგრამ მიზანისთვის რომ მიმიღწევია, უხეშად რო თქვა, ჩემი რო გამიტანია, მე დამშვიდებული ვარ რა.
ალბათ ეგ არის რა და ყველა ბავშვი ეგეთი უნდა იყოს მე თუ მკითხავ რა ცელქი ძალიან მუხლებიც უნდა გადაიტყაო და ომობანაც უნდა ითამაშო და ფეხბურთი თავისთავად რა და ის რა ქვია სასმელის ქილით გვითამაშია ფეხბურთი ბურთი არ ქონდა და მანდაც კი მე მახსოვს ერთხელ ბურთი არ იყო ძალიან დიდი გაჭირვება იყო ძალიან ვიღაც ეგონე ხა ბრაზილიის უბანზე ლაპარაკო ან იმის არგენტინაში მაგრამ იყო ეგეთი რა და დიდი სასმელის რაღაც წვენის ქილა იყო და ახალია და თავი კარგად მოუჭილეთ ესო და ბურთივით იყო რა. ეგ იყო საოცრება და მანქანების გარაჟები იყო რა, ფარეხები და იმას რომ ბურთი ხვდებოდა, ის ბოთლი რო ხვდებოდა რა, ქილა, ხმა ქონდა და ტიპებს ეგონათ რომ ბურთი იყო. და ფელი უბანი ჩამოვიდა გამოწყობილი, ერთ დღემდე მახსენდება ხომ ეს გეტრებით და ბურთი ეგონათ არიშობ და დაინახეს იმის და სასმელის ქილა რა, გავიდნენ უკან რა. ასე რომ კონდა რა მაგას. ხო, მიზანს რომ მიაღწევს მშვიდდება. კი, ჩემი აზრით ეგრეა რა. მე ეგრე გამომიცდია ყოველ შემთხვევაში. მიზანისთვის მიმიღწევია და მე გავჩერებული. თანამედროვე ფეხბურთმა პეცი დაკარგა. ბიჭო, მაგაზე სულ მიდის ლაპარაკი რა. მოდი აი მარტივად ვიტყვი ჯერ არას. იმიტომ რომ მე არ მჩვევია აი სხვა გააჩნია როგორი კუთხით წავიღოთ რა. აი მე არ მჩვევია წუწუნი რაზე, იცი რომ ჩვენ დროს ვიყო ცოტა ეგ მგონია რომ რაღაცა წარსულს მისტილი. ის გენატრება, ნოსტალგია. ამაშიც არის სიმართლე. იმაშიც არის სიმართლე, ხლა რასაც ვიტყვი რა. რომ ნახე, აი რამდენიმე გრანტს გეტყვი ახლა. ხო. და შენ თვითონ მიხვდები მეორე სიმართლესაც რა, პასუხს, რომ რაღაც მომენტში დაკარგა შეიძლება. აი ხა ნახე, მილანში, იუვენტუსში, ინტერში. აი გრანდებს გეუნები. ხა რეალზე არაფერს არ ვიზახი, რეალში არის ეგეთი ფეხბურთი. გასაგიჟებელ ფეხბურთელს ვერ მეტყვი რა კუთხით ვამბობ, იცი რომ აი დღეს რო ვიღაცა ფეხბურთის ყურებას იწყებდეს, აი რო ჩართო ტელევიზორი, მე მეეჭვება რომ აი მაგალითად ვინ თქვა, აი რომელი ერთი, აი იუვენტუსში, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ემდა ბევრი და მე მახსოვს ჩემს რას ამბობ, ასარჩევად ქონდა. იუვენტუსის ფანები მახსოვს. ასარჩევად ქონდა. ხო, აი რეპორტაჟებზე იუვენტუსის წაყვანა, აი ძალიან დიდი სიამოვნე იყო იბალა და რომე რაბიო და ბიჭები ბევრი პიერო თამაშობდა. არა, ბოლოს გეუნები მე. ბოლოს? ხო, დელ პიერო და ნედვედი და აი მე დელ პიეროს იმეტუსი მაქვს. საოცარი, გინდა ზიდანი და საოცარი ხო. აი ნახე დღეს ასარჩევი ფეხბურთელი, გასაგიჟებელი ფეხბურთელი არ არის აი ამ ჩამოთვლილ გრანდებში, სხვაგან რო აღარ წავიდე ხლა რა. აი რო აი ამის გამო ბიჭო აი და რა ვინ ჯობია, ვინ ზიდანი. ანუ შევიწროვ და აი იცი რა ვიღაცები ტიპები რომლის გამოც შეიძლება ჩვენ ფეხბურთის ყურება დავიწყოთ, ჩემს მე გეტყვით ჩემს გამოცდილებას, ანუ მე მადრიდის რეალის ფანი ვარ, აი ზიდანი, ფიგუ, რაული, აი ამ სასტავში. აი რამდენი თქვი უკვე, ხო ასარჩევად ქონდა სა. კი კაცო, რას ლაპარაკობ. ეხლაც ასია. მე ძალიან დიდი პერიოდი სტუდენტობის შემდეგ ფეხბურთს აღარ მყურებდი. ეხლა ვის დამაბრუნა ფეხბურთში არის სკვარა. ოღონდ მარტო კვარას კი არა, ეხლა უკვე ყველაფერს ვუყურებ, ხვდები? კი, ბიჭო, ნახე. ანუ ეგეთი ტიპები ცოტანი არიან, როგორიც თუნდაც კვარა. ძალიან ფაქტია. ფაქტია, ეხლა სერიაში ყველა მაგას მაშინ ბევრი იყო. ძალიან ბევრი იყო მილანში, შენ წარმოვიდგინე მილანში მეკარით დაწყებული. აი მე ვარ მათ შორის რომ დიდა მევასებოდა რა და ხუმრობით უმანში დიდას მეძახდნენ ხოლმე. მილანში მეკარით დაწყებული, თავდამსხმელით დამთავრებული გვარებს აღარ მოუყვები ხა უბრალოდ მილანის ფანებისთვის შეურაცხყოფა იქნება რა ფეხბურთელის შეხსენება ხო ხდები ისეთები თამაშობდნენ გადაო რომელი ერთი დაცვით დაწყებული რავი რა ხა შორსალოდ ყველა იყო გასაგიჟებელი დღეს რომ მილანში იუვენტუსში ინტერში ინდა მანჩესტერი იუნაიტედი აიღო მანჩესტერზე ვწდება ყველა სიტის და ლივერპულს არ ეხებათ იმიტომ იქ არიან აი რამდენიმე ძალიან დიდი კლუბი რომელიც აი ჩემი ბავშვობის პერიოდში რო ვიხსენებ უამრავი იყო აი მაგ თვალი თუ შევხედავ დაკარგა მაგრამ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გლობალურად რო შეხედო ფუტბოლს არ დაუკარგავს სპეცი და მე ყოველთვის მიტყდება აი წუწუნი რა რომ აი ჩემ დროს რო იყო ეხლა არ არის ჩემ დროს რო იყო ეხლა არ არის გავიგე იყო კი უბრალოდ სხვანაირია ფეხბურთი უფრო სწრაფია და სულ იქნება როგორც ერთმა ჭკვიანმა კაცმა თქვა ბუღალტერული ეპოქაო რა და ხშირად მიდის ინდივიდუალიზმზე კი არ კეთდება აქცენტი იმაზე რომ აი ვინ რამდენ პას გააკეთებს უკან რამდენი დაბრუნდა რამდენი ზუსტია და ეს გარკვეულწილად ფეხბურთელებთანაც მილაპარაკია ბოჭავს ტიპს რა კიდევ ვიმეორებ რო არ გამიგრძელდეს პასუხი ჩემთვის პეცი არ დაუკარგავს უბრალოდ მიტყდება ის რომ აი ეს გრანდები ვინც ჩამოუთვალე დღეს ისე ვერ არიან მიუხედავად იმისა რომ ინტერი აგერ ფინალში გავიდა უკვე მეორე ჩემპიონთა ლიგის ფინალში ხო ეხლა ვერავინ ვერ დამაჯერებს რომ აი ტურამის ვენებ გადაჭრილი ფანია რა და ინტერის თამაშს რო უყურებს ბავშვი გახდება ტურამის ფანი ან
ლაუტარო ძალიან მიყვარს, მაგრამ აგარია, მაგრამ აი ხო ხდები ფარი ვერ ლაუტაროზე ისე ვერ იქნები, როგორც ბობოვიერი იყო და როგორც თქვა იგივე რეკობა, ეხა ტიჭა რონალდოზე აღარაფერს ვიძახ, ხო ხდები რა. აი ეგ ფერები ცოტა მოაკლდა და მიიძინეს აი ამ გრანდებმა, ამ კუთხით. თორე ინტერი აგერ მეორედ იყო ფინალში. ასე რომ მაინც არ მინდა, არ დავნებდები და ვიტყვი რომ არ დაკარგა პეცე. რაღაცა ამ კლუბებშია თვითონ პრობლემა რა. კრთომას თრთოლვაჯობია? კი. ყველა ვარიანტი გათრთოლებს სხვა. ბევრ დადებიდან ასოცირდება. გინდა ჩემი პროფესიიდან, ფუტბოლიდან აი ყველა დადებით ათრთი რა. გინდა რო ხშია და რესტორანში ხედავ როგორ მეტყვა დიეტაზე. აი მოდის აი მე რო დია ხაშლამაც რო თრთოლავს რომ მოდის, შენც ხო გადამდებია. აი შენთვისაც თრთოლვა მაგარია. რაც უფრო ბევრჯერ გეტყვიან, უფრო არ იმახსოვრებ? ბიჭო, ბევრჯერ არც უნდა დაგჭირდეს რა, გააჩნია რას გეტყვიან რა. ეხლა მე რო დამისვა და მათემატიკის გაკვეთილი ამიხსნა, გინდა ერთი წელი გამომკეტე და არ გამიშვა და იმეორე და მე დინამიკებში ჩაწერე და ამან იმუშაოს და ტელეფონის ზარზეც რაღაცა მათემატიკური ფორმულები იყოს, აზრი არ აქვს, მე ვერ გავიგებ რა მათემატიკა. ეგ ვერ, მაგრამ აი რაღაცას რო ბევრჯერ გიმეორები და აი არ გააკეთებ, ანუ არ შენ ამბობ ანუ არ იმახსოვრებ. ეგეც პროტესტის ფორმას გააჩნია, რას მეუბნება, როგორ მეუბნება, კიდევ მეორე თან აი თეატრში ვარ და ქვეტექსტები მით უმეტეს იცი შენ ეს ცხელობა, გააჩნია როგორ მეუბნება და ვინ მეუბნება. მაგას ხო აქვს ძალიან მნიშვნელობა, იმიტომ რომ შეიძლება ხა მე და შენ აგერ რო შემოვედით, ბევრი საერთო აღმოგვაჩნდა და მარტივად გავუგეთ ერთმანეთს და ოჯახი გავუჩნდეთ, კაცო. ერთად დაგვილევია. მოვიკითხავთ. აქედან ერთად დაგვილევია და ესე ისე დამილევია რომ კაცი მგონია 100 ამოდვა შენი გაცნობა მეთქი და თორმე ვახტანგური შენ რა სიყვარული იქნებოდა სუფრაზეაზე ხარ? შენ რომ მევასები ძმაო აი ზიშვილი ეგრეა. ერთმანეთი არ დავივიწყოთ. არა ძმობი და ის თან ნახალოკაში ვსოდი და მეორე უბნიდა რომ ვიღაც მოვიდეს არ უნდა ხო ხდება. არა მეც ნახალოკელია. შენს ნახალოკელია რა პირველ ეგ არის რა. გაშვერილი თითი მოგიკაკვავს? გაშვერილი თითი. კაი კითხვები გაგზავნა. გაშვერილი თითი მომიკაკვავს? ანუ ვიხსენებ იყო ეგეთი კი, მომიკაკვავს ჯოისტიკის რო სწრაფად რომ მიდის. კი, ყველა ვარიანტი. და კედელს რო აკეთებ, მარცხენა. იცის ამან სონი ერთების ამბავი. როგორ არის და კითხვას ბიჭო? კი, მომიკაკვავს. კარგია. ტიტესაც მოუკაკვავს. მე მგონი ყველა. აქედან კორდელას დიდი სიყვარული, ბავშვობა გავიცინე. ყველას მოგიკაკვავს. რაც კაია, კაია. კაი ყველას შვენის. მოდი ნუდი დავლიოთ. კაიაკი მშველის. ბრავო. მე ხა გისმედი მეთქი წავიდა სადღაც რო გენაცვალე ნაღდა ჩველის და ჰუჰა არ დავლი მე დავლი. ჯიგარი ხა. მეორე სიკეთეს გაიგეთებ რო ჩაარაკრაკო. როგორ გიყვარ. ძალიან ახლოს იყავი. მაგრამ მიყვარს ძალიან მიყვარს. ისე მივხვდი რომ აპირებდა დალევას. და ჯიგა. მიყვდი. დღეში 3-ით შეხვედი და 4-ით გამოხვედი რა არის? ყველა სტრაფემ სოფლიოს. ყველა სტრაფემ სოფლიოს. მიყვარს ვათაშორის ძალიან ხო ტელევიზორში როგორც კი გადის და დავინახავ ხარ ეხმარი რომ წამოწოლი ხარ არხებს უყუები რა ესე გამიჩერებია ბევრჯერ რა. მაღაზიაში გაგზავნის კულტურა კვდება? მე აღარ მიფიცინე ხა სახლში არც ვარ ესე უბანში რომ ხო ხდები მაღაზიაში გაგზავნა ასოცირდება ჩემთვის უბნელი ბიჭები რომ ხო ანუ ხო ეხლა ვაგზავნით ჩვენ მე არ გამიგზავნი სიმართლე გითხრა და მე რამდენჯერაც გაუგზავნი ვარ არასდროს გამწყდომია და შეურაცხყოფად არ მიმიღია არ იყო ეგ გატყდო არა იცი რატო ნახე აი ხაი შენ მე ტიტე აი ჩვენ მით უმეტეს სადაც ერთის ახლობლო უბანი ქონდა ხო მართლა მიუხედავად იმ პირობითად როგორც ამბობენ ხოლმე ეგრე იყო ხო შაუბნელი 90-იანი რაღაცა მე ბიჭო აი ჩემ უბანში დღეს მე რო ამ საქმეში ვარ მე რო ფეხბურთი მიყვარს მე რო კომენტატორი ვარ ხო აი ძალიან დიდი დამსახურება აქვს იმ უბანს რა იმიტომ რომ იქ შემაყვარეს მე ეს ფანატიზმი ვეხუმრები ხოლმე ახლა რო ავდივარ განსაკუთრებით აი მას შემდეგ რაც ნეაპოლი ვნახე და წერან გიყვებოდით იქ მურავზე რა ხდება ხო აი იგივე სიგიჟე თუ არა იმის ჟანრში არიან ჩემი უბნელები იყვნენ და იქ იცი როგორები იყვნენ თუ აი გაგვიგიათ ხანდახან მასხარაობენ ხოლმე და ცოტა დაცინიან იმ პერიოდში მე მართლა აი უფროს თაობის ბიჭები ეს დილობიანი და აი ნოდა
დიდას მეძახდნენ, რომ დიდა გეხვეწები, აი თუ არ დაბზარდები ხო და მე ანუ სიგარეტი. ეგ არ იყო. და ეს არ იყო, მე და მაიტანია. ატარებისთვის არ იყო შეურაცხყოფა. ნახე, ისი აკეთებდნენ. კარგად ეს არ გვეუძახ, იყო ხო, შეურაცხყოფა. არა, არა. გიხარობდა, რომ ამ გისწორდებოდა. ესენი პატივსაცემი ხალხი იყო. კი, აი თუნდაც ის ბიჭები, ვინც აი 24 საათი ქუჩაში იყვნენ, ხო, მაშინ აი ისე მოგმართავდნენ, რომ არ გრძნობდი თავს, რომ აი მაგზავნის და ჩაგარავს. ზუსტად და მეორე დღეს ისე შეიძლება დაგხმარებოდი, რომ კი, ასე რომ ეხა ვერა. ხო, არ ვიცი, იმიტომ უბანში ეხლა მე დრო არ მაქვს ფიზიკურად არ ვარ ხოლმე, გაიგე და აი მე არ გამიგზავნია რა. ახლა მე ჩავდივარ მაღაზიაში რაღაცა სახლის ისინი რა, ამო მაქვს ხოლმე, არ გამიგზავნია. არ მომიგრავს. არა, რომანტიზებას არ ვაკეთებ. არა, მესმის კაცო. მაგრამ არ იყო, ანუ ეს არ იყო ჩაგვრელობა მაშინ. ჩაგვრელობა? არავინ არავის არ ჩაგვრელა. არა. თუ გვაგზავნიდნენ, ჯიგრულად რა. არ იყო, ანუ მეც მე სტუდენტობის და შეიძლება ვიღაც გამეგზავნა, მაგრამ ეს არ იყო ის, ანუ პირიქით თხოვდი. ხო, რა შენი თუ იმისიანი. გააკეთებდი, თუ არა და ამის არავინ ხო, არ აი დაგჯდა. მართლა არ მახსოვს, რომ ეგ ვიღაცას რაღაცა ტონით შეურაცხყოფელი ის რა მე არ ეგრეც ვარ ხო არ წავიდოდით. არ დავიდოდი ხო ბავშვი ხარ რა არ მეზარება და მოვჩა ხო არ დავკვირვები ვარ კაი კითხვა ეგეც დღეს არ მე არ გამიგზავნია რა ვიცი რა ვიცი მე ჩემშვილს ვეღარ ვარ აუ კანდიდატ შენ ჩადი რა არ მიდის ამ დღეს ბიჭო შუქია PlayStation-ია ზიხარ და თამაში აუ აიცა რა გავიდე ეს პური და ხო ეგა საუკეთესო თავდაცვა თავდასხმა ხო ბიჭო არის რა არის ტყუილად არ უთქვამთ ეგ რა არის თავდასხმა არის რა კიდე აი კიდე ვიმეორებ ძალიან ფეხბურთიც ეგრეა საუკეთესო თავდასხმა თავდასხმა ბიჭო გააჩნია როგორი ტრაგიკა გაიგე ეხა რაც არ უნდა საუკეთესო გუნდებს არ ვიტყვი რაც არ უნდა იმისთვის ეს შინაგანად იყოს მთავარი ზიამოცანა რომ მოდი ჩვენ ეს შეუტიოთ და ეგ არის ჩვენი თავდაცვა ბევრს არ გამოვა ამის ერთი ადგილიც უნდა კონდეს რა როგორც სიმეონე იყო და ყვერები უნდა კონდეს რა ხო ასე რომ რაღაც მომენტში აი მაგასაც ორი მხარე აქვს რა ხო ხდები შეიძლება რაღაც მომენტში ჩავთავდი მესამეს დიპლომატიას რა ხო რაღაცები ენით გვარდება რა მე მგონი უმეტესი რამე ენით ხო იცი აი თავდასხმაში მე ის რა თქმა უნდა არ მიგულისხმია რომ ესე გადასვლა არა აი თავდასხმა შენი სტრატეგიული მოქმედებით და არაპირობითად მოვკიდე ახლა ბოთოს ხელია მარტია არა აი შენი სტრატეგიული მოქმედებით რომ იმან რაღაცა დაინახა რომ აი ესია და უკან დაიხია ხო ხდები ყველაფერი ხო ეს არის გონებიდან იმართება და კაი ტაქტიკოს ნაცარქექი აბა რა არის ძალიან მაგარია ხო ნაცარქექია აი მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მთავარი კოდია რაც ჩვენშია რამაც ყველაფერთან ერთად რასაც რაც გაგიგია და რაც გსმენია რა მოგვიყვანა აქამდე ბევრია ხო ბევრ რაღაცას ვამბობ ერთ-ერთი ეგ არის ნაცარქექია ის ხო არ არის მარტო წარმოიდგინე რომ ზარმაცია და ნაცარქექია ჩვენ ეგრე გვასწავლდნენ ხო კი კნინობით ფორმაში ბევრს ვთქვამს ნაცარქექია არ არის ცუდი პერსონაჟი წარმოიდგინე როგორი ტაქტიკოსი იყო ხო რა მაგარი ტაქტიკოსი იყო ტიპმა დახატა იქ მთელი სტრატეგია და მეზობლებს აი დევები ბატმაღდევები დაამარცხა იქ ნაცარქექიას გარშემო რეები ცხდებოდა ყველაზე მაგარი პოლიტიკოსი იყო ძალიან მაგარი ჭკუით აჯობა ტიპს შენ ძალა ქონდა რა კაცზე რომ ხელი ჩაგიქნევია უკან ამოგიქნევია ბიჭო არა ეგეც ძალიან კარგი კითხვაა თოლე ამბავია ხო და იცი როგორ არის მე გადაცემ იმიტომ არა რომ კამერა ჩართული და ტიპობ რა გადაცემამდე ტიტეს უთხარი და შენ გითხარი რომ რატომაც მოვედი არის ის რომ საკაიფოთ ხართ რა მომზადებულები და ძალიან ჯიგრული ისინი რა არა ეგრეა და გამოიწერეთ სენიორებო მაგრა შრომობენ რა მართლა გამოიწერეთო ჩემზე ხშირად გამომწერები ბიჭო მეც ეგრევა სენიორი იქაც გადაცემაში გადის და ბოლოს გვანიშნებენ ხოლმე რომ გამოიწერე და მორძადი და არა იცი რა არის მაგარი შეიძლება ცოტა გამომწერი ვყავს, მაგრამ ვყავს საოცარი გამომწერები და მე და ტიტეს ხოთა რამდენზე ხართ ახლა? 8-ზე, 800. და რამდენი ხანია რაც აი ესეთი დინამიკით მიდის? ძალიან ცოტა, იმიტომ რომ შარშან დავიწყეთ, მე 6 თვე გავჩერდა. რა გინდა ხადა? მე ხა წელს, მაგრამ ერთი წლისები ვართ ჩვენ. დავედით 23000-ზე. ახლა ბიჭო თუ აგერ გუშინ დაიწყე, ეგრე არ არის, თან იცი რამდენი YouTube არხია კიდე. თან ძალიან მაგარი ხალხი ყავს. აი მე და ტიტე ვწერდით ხამის წინ გიას გადაცემ რომ დაიდო რო ინიშო. ხო. საოცარი კომენტარები წამოვიდა რა, საოცარი. ჯერ კაიაკიზე, ანუ რამდენიმე მოგწერა რომ აი მეო კაიაკისო ვიყიდიო, ვსო, არ ვსო, მაგრამ ვიყიდიო, რუც არ ვსო.
მაგრამ კვირაში ერთხელ შემაცვეში სულ იქნება. ჩაარყავს. მე ვწერენ რომ არ ვიცი ვილოცავენ სპონსორს. მე ვწერენ რომ ძალიან უყვარვარ. ხო და გულშემატკივრს და არ გაჩერდეთ გეუნებიან, ხო? არ გაჩერდეს. ხო, აი მაგაზე მაგარი ჯილდო რა და გინდა. სულ ამბობთ რომ აი როგორ ვუთხრათ ამ ხალხს მადლობა. და 10000 გაუნწერზე თუ ავალთ. მაშინ ერთ-ერთი ჩვენი გამომწერი იქნება ჩვენი სტუმარი. ძალიან კარგია. ხო, ძალიან კარგია. ძალიან კარგია. იქნება ჩვენი სტუმარი და აი ძალიან ერთგული ხალხი გვყავს, ამით ვამაყობთ. ერთ-ერთ мотиваციას ეგგვაც. ბიჭო, ხო, დაინახე. უდენად უერთგულესები არიან. ხო, ხედავ სახელმწიფოებრივ მე იმახსოვრე. სენიორ ნახე რა გეუნები, მეც ახალი ვარ რა, განა რაღაცა ვიძახი რა ეს ეკენი კი არა. აი ნახე ამ მოკლე პერიოდში 8000 რაღაცა გამომწერი დღევანდელ ეპოქაში და უკვე ბევრი YouTube-ია, ძალიან კარგად მთავარი არ გაჩერდეთ და შებერეთ რა და კითხვას რა შეეხება ხელის ჩაქნევაზე. ხო. როგორ ვარ იცი ბიჭო, აი პატიება შემიძლია დავიწყება არა. ნახე მე რო ერთხელ შენ ხელს ჩამაქნევინებ კიდე გეუნები მე ისე ვეღარ აი ხა გეუნები რომ თქვა ძმაკაცი ხარ რაღაცა და ისეთი პენალტი დამირტყი რომ არის რა შეიძლება სინანული კონდეს მერე და კი მიტევება პირველ რიგში რაზია ლაპარაკი მაგრამ მე ხო ისე ვეღარ ვიქნები შენ ერთხელ ისეთი პენალტი დამირტყი ანუ ვეღარ აგძელებ ისე? ისე ვეღარ არ გააჩნია მანდაც ხარისხობრივად ხო ხდები ეგ პატიება არ გამოდის. არა ნახე პატიება რა კუთხით პატიება ისე ვის ვერ იქნები ჩემთვის ისე პენალტს გააჩნია კიდე ფეხბურთის ენაზე რო თქვა რა ხარისხია მანდაც და გააჩნია შენ რა კუთხით ჩამაქნევინებ ხელს რა სიმაღლე იქნება გაპატიებ უბრალოდ დავიწყება არ შემიძლია იმიტომ რომ შენ ისეთი გამიკეთე როცა მე გადაგყევი საერთოდ ჩემი მინუსი ეგ არის რა და ვერ გამოვსორდები ეგ ვიცი რომ ძალიან მალე უშვებ ახლოს რა ძალიან მალე ჩემიც ეგ არის ძალიან მალე უშვებ რამდენად ახლოს უშვებ ძალიან მალე და მე პენლებს მირტყავენ რა ანუ მალევე არ შეგიძლია გაშვა მე შემილია ბიჭო არა როგორ იცი რა ვცდილობ რომ მოდი აი შანსი მოდი აი კიდე და იქნება კაი რა მოხდა ყველა შეუცდომელი არავინ არ არის ესე ბანალურად და ძალიან მალე ვეუნები რომ ამიგო რაღაცა და შემომიშვია და მე ხდები რომ მე რო გავცემ ამას მე რო ამას გავცემ ენერგეტიკას მე რო გავცემ სიტბოლს სიყვარულს მინდა რომ გადაკვეს ზედა შენ რო იქიდან რაღაცა ეშმაკობები გითამაშებს თვალებში და ამას სხვანაირად იყენებ ბიჭო და შეიძლება სულელად ჩამთვალო უკვე არ თორე ნახე აი ამ მაგრამ ერთხელ პატიობ კი რაღაც ნახე აი ამას ვერ პატიობ მე რო სულელად ჩამთვლი და ეს რო მოდი გამოვიყენო რომ ეს მაგრამ შეიძლება გაპატიო რა იცი აი რა გითხრა რა აი სხვა ყოფიერი ისეთი ჩვეულებრივი რაღაცა შეცდომა რაც შეიძლება დაუშვა რაც არის მაგას გაპატიებ რა მაგრამ აი როგორც კი ამ ჩემთვისებებს ვიძახი განა ბიჭო თუ ანგელოზი ვარ კი არა აი ხედავ რომ ჩემისა გადაყევი რა კაცურად დაგიდექი ჩაგეხუტე გულღია ვარ რაღაცა არ მიჭორავი ფეხი არ დამიდი არაფერში რა გეძმაკაცები და იქიდან სანაცვლოდ ხედავ რომ აი მე მოვიტყუები რა ბიჭო ეგეც ადამიანზე ხო ხდები რანაირად უნდა ვიყო როცა ხედავ რომ შენ ჩემ ბუნებას ჩემ ხასიათს ესე იყენებ და გიჟი გონი ვარ და იმ კუთხით ვამბობ გიჟი აიცა მოტყუდება ეს კაცო და ამას სხვანაირად იყენებ კარგად იყავი არ შემიძლია მაშინ აი მეც მე უნდა ვითამაშო რომ არა კი კაცს ბაკაცია და კიდე გატყობ რომ ეს შენში განა უნებლიეთ მოხდა ამას ატარებ ეგეთი ტიპი ხარ რა და შეიძლება რომ კიდე გააკეთო და ნახვამდის ადიოს რა კი და იმას კი არ ვიძახე ხალ ფული ვასესხე და არ მოუტანე მაგრამ სისულელე რა ხო და დაჟე სულ რო ვითომ ეგონოს რომ მე დამავიწყდა და არ მოიტანო ელემენტარულ ყველაზე ცუდ ვარიანტს გეუბნები მაგას ჩავკლაპავ მაგრივ არც იყო მაგრამ ხასიათს რო შენ ამას ვერ ხვდები და ამ ხასიათს ვერ მოყვები და შენ აი ეს გულღიაობა რაც მე რაღაც გაგიღე კარი და შემოგიშვი შენ გინდა რომ მე დებილად გავამიყვანო ნუ ხო და არ მომწონს რა ვერ ვიზმაკაცებთ რა ვქნა კარგად იყავი რა მოდი რა ქვას ხო არ გესვლი რა ნახვამდის პატიება შემიძლია თქო მაგას ვიძახი რომ გაპატიეთ მაგ არაფერს არ გეუბნები მაგრამ დავიწყება შემიძლია წაგება და მოგიმოვთ ძმები როდის არიან არასდროს არანაირად ბიჭო აი ვერ ხვდები რომ იციან ხოლმე აი დაწყებული ფუტბოლი დამთავრებული ცხოვრებისეულად აი რანაირად უნდა იყოს წაგება ვისევასება ის არასდროს არ არის არასდროს არ არის ჭკუის სასწავლებელი შეიძლება იყოს და შეიძლება კი არა არის თუ შენ ყოფნის ეს კარგად გიმუშავებს ტვინი და იქიდან დასკვნებს თუ გამოიტან მაგ კუთხით რო შეხედო შეიძლება თქვა მაგრამ აი ძმა ვერ იქნება რა აი მრჩეველი შეიძლება დავარქვა
ჩეველი არის კი? ჩეველი. ვირი ხეზე მართლა რო ავიდეს მე რა ვშურით. მე დაგვერხა და ვირი რო ხეზე ავიდეს. ეგ მოხდება ვირი ხეზე ავიდეს. ვირი ხეზე ავიდეს. ეგ იმის ბიძაშვილია, მაგაჩემ რო დაკათხეს ამერიკაში. ამერიკაში გაგაბრეს. და ის ცუდი ხუმრობა იყო კიდე ის გამახსენდა 90-იანებში რო თქვი და მოდი ამერიკა დაგანახო. აი ეს, ესე რო გწევდნენ. და ის მეზისღებოდა, რო გაიზმორებოდი ეს აი აქ როგი, აუ მაგის გამო შეიძლება ბლოკი მესროდა რა. ძალიან ცუდი იყო ეგ. ეგ ნათლიაზე ვიცი. და ნათლიაზე ის იყო ბეჭებში დარტყმა და აიხედე ნათლიაზე ის იყო შუქი დაგანახა. ხო და აი ხჩობინას ემოციები. მოდი ამერიკა დაგანახა აქ რო კიდებდნენ. ხო ბიჭო აღარ ვარგოდი ვაფშე ჩამოდიოდი ძირს და ვირი ხეზე რო ავა მართლა აი რაღაცა მე მგონი ფრენას აი იცი როდის ავა ვირი ხეზე ალბათ აი გვეკრო რა ქვია ავტობუს რო ელოდები პირობითად 23 ნომერს თვარეზე რო ნახვიდე რა ვიცი ტრანსპორტი რო დადის ალბათ მაშინ ვირიც რაღაცა ექნება რა ჟილეტი ეცმება ისეთი რომ დააწובה და ავა და ისიც აიხდენს იმოცნებას მე მგონი არ გაგვიკვირდება. მე მგონი ჩვენ არაფერი აღარ გაგვიკვირდება. რა გიკვირს. თვალი რომ გაგირბის, როგორ იბრუნებ? უფ. თვალი რომ გაგირბის აუ სხვათა შორის ეხლა ერთ იმას მოვყვები, მასე გამახსენა თვალის რეაქციაზე, გაჩერებაზე ვდგევარ და ხო იცი რომ არ იწვევიან რა ტიპები. ჯიგარი ბაბუ დგას ერთი რა ტაქსის და ესე ატრიალებს გასაღებს და ვითომ მანქანას გახედა რა. და აი ეს მანქანა რამდენ და არა და სხვას გააყოლა რა. ეგეთი მინახავ და იმდე ვიხოც ვიბირდებოდი. აი თეატრალურის პერიოდში ყველაფერს რო აკეთებდა შეიწოვო და პერსონაჟი იყო რა. ეხა კიდე ბოლომდე არ გადმოვეცი სცენა რაც იყო როგორ ვიბრუნებ და ალბათ იმით რა ან გააჩნია ვის გავაყოლე და რამდენად შორს გაგიქცა მანქანისთვის სხვათა შორის არასდროს არ გამეყოლები და მე და მანქანა ვერც მანქაცოთ ესე არის და ტვაინული პლიტამატორი და რაღაცები რო იცოდნენ ხოლმე ხო დერო ჩაიული და არასდროს არ გამეყოლებია თვალე ნუ ეხა პაპაძე გოგონა რო გაიული და ხოლმე ოიძე კაცი ხარ რაღაც გაიქცევა, ვერ დაიჭერ. გაქცეულა. ასიძე. ახალ ზეწარში დაბალი უნდა დაწვე? აუ რა ჯიგარი ხარ. ეს არის 90-იანების სადღეგრძელოა რა გამახსენდა პირველი რა. მოდი მარტივად გეტყვი რომ ჯერ კი და მე 90-იანებში ბიჭო ეს გაჭირვება და ამბები რო იყო შუქი რო 10 წუთით მოდიოდა რახმალით რო საწო ხواسწორებდა. აუ სული. მაგრამ დაწოლა იყო დაბრედვა თავით. მე მეგონა რომ რაღაცა არ ვიცი. ხსერავდა. ხო, სკულკაზე კატასტროფა იყო თავით. და ერთი სული მქონდა ის როდის დაიმორჩილებდი ამ საბანს, ხო რა. ერთი-ორი დღე უდოდა. აუ, აი გრევე გამახსენდა, აი კრახმალიანის გამახსენდა თეთრი საბანი და ის. ყველას გაიქონდა იყო. ცივი რო კეთებოდა ის საბანი, ხო ის გაკრახმალებული და ცოტა ხანი რო გისწორდებოდა. მაგრამ ზამთარში დაბრედვა იყო, გათმობა რო არ იყო, და ეგ იყო დაბრედვა რა. საშინელება იყო. ვა ეგრევე 90-იანებისგან წამოყო, კაი იყო. აი თან ხო ჩვენ იმაში მარტო კვირა დღეს ვიბანდით კაცო. შაბათს მიდივით სკოლაში. თან საბურავებს რო წავდით ხო იქვიდეკი. წარმოვიდგინე ხო შობლები წარმოვიდგინე როგორ მახსოვს და ჩემიც აუ თაგვით მამა ჩემსო და ამოდი ბიჭო ხალ სკოლაში მიდიხარ და თან ეს ბოლი ხო იცი რომ დაგსდევდა რომ გაძღებდა. მეორე დღეს რო იღვიძებ და აი აქ ნესტოებში რო ჭვარტლი გაქვს საბურავები რომ მოგავჭერეს აი ჭია კოკონობა. ჭია კოკონობა. ეხლა არ ვიცი არც არა, ჯარიმაა ეხლა. ეხლა ხო, არა ძმაო რა დროს ჭია კოკონობა და ეგ გონი მოვიგონეთ რაღაცა შუქი რო არ იყო და 90-იანი იმიტომ რა გვექნა თო? ხო, რით უნდა გასტარტობი არის. აუ წელიწადში ერთხელ რაღაცა ვახტებოდით ცეცხლს, რა გვექნა? აი, ეხლა დაგეწვებოდა როგორ მახსოვს ახალი სპორტული გავაფუჭე ეგრევე როგორც ნაპერწკალი რომ მოხდება და ეს დაგადნება ტანზე. საშინელება იყო. ეგ გამახსენდა, ეგრევე ეგ სცენა გამახსენდა. აი ეგ სურათი გამახსენდა. ის რა ქვია ახალ ზეიმაზე რა ქვია ზეწაზე და ყველაფერს. კაი იყო. ეს მომგზავრებ შენ რაღაცა კარგად 90-იანებში. ეკლებზე რომ ზიხარ შენ სამჩნევია? კი, იმიტომ რომ ემოციური ვარ. და დიდხანს ზნებ ეკლებზე? ბიჭო, სანერვიულოს გააჩნია რა. თუ ნერვიულობ, მაგრამ ვერ დამამშვიდებ რა. ხო. იმიტომ რომ აი რო ამიყოლებს, აი ამიტანს, აი ეს ნერვიულობა და რო ვერ ვითმენ და რა იქნება და აი ეს და აი ძალიან დიდხან შეიძლება, იმიტომ რომ ემოციური ვარ და ეგრევე გადამდებია რა. ისე პირდაპირ მნიშვნელობით
იმას რა ქვია, რა თქმა უნდა სოფელში გადამხდა ეგრე რომ ეკლებს იმენა ეკლებს დაჩი. იმენა იყო იცი შემთხვევით რომ სკამზე, ხო იცი მამაძაღლური გათვლები რა. რომელ სპორტს აკრძალავდი? ბიჭო დღეს რაც არის არც ერთ სპორტს არ აკრძალავდი. ოღონდ იმას კი არ ვიტყვი, ჯანსაღი რაღაც qalbi იმით. არა, რაც არის დღეს. მაგრივ არც დამიჩვენე. ხო, მესმის, რაც არის დღეს სახეობები, არც ეს არ აკრძალავდი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბევრის მოტრფიალი არ ვიყო რა, სხვადასხვა სახეობები არის რაღაცები, რომლის მოტრფიალიც არ ვარ რა. პროფესიიდან გამომდინარე მიწევს და რაღაც გარკვეულ დონემდე ვიცი, რომ უნდა ვიყო ჩართული. და ქართველს ბანალურად ვიტყვი, ყველაფერი ხინკლის ჭამაში უგულშემატკივრებ, მაგრამ ხო. არაფერს არ აკრძალავდი, არც არის ასაკრძალი სპორტი, რავი, ეგეთი არაფერი არ მინახავს. და რომელი სპორტი გავს ყველაზე მეტად თეატრალურ წარმოდგენას? ფეხბურთის გარდა. ო, ეგრევე შემაწყდა. თეატრალურ წარმოდგენას ბიჭო, აი ნახე გარემოთი ჩოგბურთი. ჩოგბურთი? ოღონდ გარემოთი და რატო? ნახე პარტერია ისეთი, აი ეს ხალხი რო ესე ხელი მოკიდო და ხო და ნახე თვითონ სტილი მოსმენის კორტებზე შედან გულშემატკივრები და სიჩუმეა ტელეფონი უნდა გამორთო აი წესები არის რაღაცა ხო რაც უხდება თეატრს აი ის ხალხი ესე რო აიღო და უცებ ჩასვა აგერთ უნდაც აგერ ვარ თეატრში ვარ და სპექტაკლზე ჩასმა მიმდინარეობისას აი ჟანრობრივად რა შეიძლება იცი ერთი ესე იქნება რომ აი კორტიდან უესადოთ გააგზელებენ ისე აი იქ არის ის სტილისტურად ეგ არის თორე ისე ფეხბურთია და თეატრალურში თქვი ერთ-ერთ იმაზე ხელოვნების თეატრის ისტორია იყო თეატრის ისტორიის გაკვეთილი იყო ლექცია იყო როგორც მახსოვს და იქ თქვი რომ აი მაგალითად ფეხბურთელები ნუ თავისთავად არტისტები რეჟისორები ესენი რა ქვია წვრთნელები და აი თეატრმცოდნეები ბუნებრივია ეს სპორტული ისინი რა ჟურნალისტები ვინც არიან ვინც საიტზე წერენ და საჯები იყვნენ ისინი რა ქვია თავარი აი ეს კრიტიკოსები რა თავარი როდის წახცახებ? როდის წახცახებ და ისევ როცა ნერვიულობ და როცა რაღაცა მიხარია ორივე მომენტში. სიზმარში აცახცახებულ ხარ? კი. სიზმარში თუ არ წახცახებულ ხარ, არის მამონი სენიორ. სიზმარში უნდა იცახაჩახო. წახცახი. თეატრი რომ მარწყვი იყოს, შაქარი ვინ იქნებოდა? არტისტი ყველა ვარიანტში. მაგას რეჟისორმა შეიძლება ეგრე არ თქვას. მაგრამ არტისტი იქნებოდა ყველა ვარიანტში შაქარი რა. და მაგ შაქარს ვინ აყრის? მაგ შაქარს არტისტი აყრის. თუ რეჟისორი? რეჟისორი იყენებს კარგად ამ მარწვს. რეჟისორს მე შეუძლია ტორძეც დაადოს. გაიგე? და მიზანსცენები სხვანაირად გააკეთოს. არაფერს არ უერთი რეჟისორებს, მაგრამ აი შაქარი თავარი თუნდაც მარილი რო თქვა, აი მარილი მოაყარე მაგას არის არტისტი. ეხლა ეგ ანსამბლურად ხდება, რა თქმა უნდა, თუ კაი რეჟისორია, კარგ არტისტთან მithumetes ფეიერვერკებია რა, მაგრამ თუ არის შედარებით სუსტი რეჟისორი, სუსტი თქვა, ხო? კარგ არტისტს შეუძლია რომ გადაარჩინოს სპექტაკლი რა და მეორე შემთხვევაშიც ყოფილა, მაგრამ მაინც მგონია არის ეგრე რომ კარგ არტისტს შეუძლია სუსტი სპექტაკლი გადაარჩინოს. კი, რა თქმა უნდა. მე მინახავს მაგალითად სპექტაკლი, სადაც აი გამოვსულ ვარ და გვითქვამს, რომ აი რაღაცა აკლდა ამ სპექტაკლს, ხო, მაგრამ აი რა კარგი იყო არტისტი რა. ბიჭო, აი ცოტა რეჟისორი წვრთნელს რატომ აგონებს, იცი, რაღაც მომენტში დაუფასებელი კი არა, აი არ მინდა ეგრე გამომივიდეს, აი მაგალითად ფეხბურთში ხო არის, რომ თუ გუნდმა მოიგოს, აღოს მაგარი ფეხბურთელები არიან და წვრთნელი მე ახსენდება. თუ წააგებ, პირველი ეგრევე მწვრთნელზე მიდის. მოხსენი ეს დედა მოტყნო ეგრევე იწყება. მოხსენი წადი რა თუ არ შეგიძლია წადი. და აი სადღაც რეჟისორზეც ეგრეა ხოლმე და რაღაცა ცოტა სიბრალული და სინანული მიშდება ხოლმე რომ არასწორია რა რომ ეხლა სპექტაკლი არ გამოვიდა რეჟისორის ბრალია თუ შედგა ხო მაგრამ სპექტაკლი თუ არ გამოვიდა ვისი ბრალია ჩვენ ხო ანსამბლურ ხელოვნებაზე ვსაუბრობთ აი გუნდურ ხელოვნებაზე ვსაუბრობთ და ერთად არის ეგ რა შევხედოთ ჩვენ ესე მე ვარ რეჟისორი შენ ხარ მსახიობი ხედავ რომ შენ ვერ ქაჩავ ამ სპექტაკლში ხო შემიძლია შეგცვალ არა ეგ თავისთავად მაგრამ როცა არ ყავს მეტი ბუნებრივი რომელი რეჟისორი იტყვის უარს კარგ მსახიობთან მუშაობას ხო ეგ ყველაზე იდეალურია და ისეთ გარემოს შექმნის შენ რეჟისორი ისეთ არტისტებს დააკავებ თუ იდეალურ შემთხვევაში ვამბობ რასაკვირველია თუ რა იდეალურ შემთხვევას გულისხმობ იდეალურ შემთხვევაში იდეალურზე თუ ლაპარაკობ და რა თქმა უნდა ალბათ მართალი ხარ იდეალურისკენ უნდა წავიდეთ ხო იდეალურ შემთხვევაში კარგი ანსამბლი ეყოლება ყველა ვარიანტში ეს მთლიანად შეკრული კარგი რეჟისორი
თუ იდეალიზმისკენ მივდივართ, მაგრამ აი რამაზები ეყოლება ძალიან ბევრი ჭრიგვაძეები რა. ბევრი რამაზი. ხო, აი იდეალური ბევრი რამაზი რო. ბევრი რამაზი რა. აი ეგ არის იდეალური შემოქმედება. იდეალურ შემთხვევაში სპექტაკლი არ ჩავარდება, შეიძლება ყველა ერთ სიმაღლეზე ვერ იყოს, მაგრამ იმ სპექტაკლიდან აუცილებლად რაღაცა გამოყვება, როცა კომპოზიტორი ხანჩელი გყავს და თემურ ჭეიძე დგავს და ასე შემდეგ. და რა გინაღულება? ხო, აჯექი და უყურე რა. ეგ არის. კარგ შემთხვევაში მე არ მგონი ერთი მეორეზე უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა, შეიძლება ხარისხობრივად ის იმას არ ჯობდეს და ყველა ესეთი. რეალ მადრიდის ყოველთვის ხო ერთ დონეზე ვერ თამაშობს არა, მაგრამ მაინც გამოიტან იდეალურ შემთხვევაში აი რაღაცას გამოიტან კარგს, დაგაფიქრებს. მე ეგეთი ბევრი სპექტაკლი მინახავს, აი ძალიან მაგარი რეჟისორის დადგმული, შეიძლება ის წინა ჯობდა, მაგრამ იმ მეორე სპექტაკლიდანაც ბევრი კარგი გამომიტანა. თუმცა მარწყზე შაქარი მაინც მსახიობია. მსახიობი მგონია, ჩემი აზრით რეჟისორიც მაგას იტყვის რა, არავის არ მასში ვახტები ასე ვთქვათ, მაგრამ არტისტია ხო ეს პირველი ანაბანე ეგვასწავლის თქვათ თეატრალურშიც და მე ეს ხო რეჟისორთან მომიწევ, აი ის რა ქვია. მსახიობი მთავარი. ხო, თან რა არის, აი თავარზე და პირველზე არ არის, ხვდები, აი ვინ უნდა გამოძერწო? არტისტი, პლასტენილი არის არტისტი რა, უნდა გამოძერწო და სხვადასხვა პერსონაჟი გააკეთებინო. არტისტიც იტყვის იმას, რომ ბრავო, მაგარი რეჟისორი და ამასთან სიამოვნებს, მაგრამ მარწყვი მაინც არტისტი მგონია. არტისტი მგონია და აი გემრიელია. არა, მარწყვი გვაქვს, შაქარი მინდა. ესა შაქარი ხო. შაქარი მგონია და აი მე კარგი რეჟისორი ამ დაშაქრულ მარწყვს აიღებს და ლამაზ დორცს მორთავს და ბრავო, ბის და რა ან შეჭამს. თავისთავად მე გალესავს. სად თავდება სპორტი და იწყება ხელოვნება? ან პირიქით, სად თავდება ხელოვნება და იწყება სპორტი? სად თავდება სპორტი და იწყება ხელოვნება? ხელოვნება ვნახეთ ფინალში ახლა ჩვენ. ხო იყო ხელოვნება. ყველას გოლი ხო იყო. გოლი და მთლიანად რასაც ლუის ენრიკე აკეთებს ხელოვნება, მით უმეტეს ჩვენ წინა კითხვები გვახსოვს. ბოდისი მე მორჩი, შენ მაინც ალავერც ვარ, მაიცა, ალავერც ვარ შენთან. ეგა სპორტალია უკვე? ოჩო. ბიჭო ხო და აფერი არ მიყურე. არა გრადუსი. იცი რა სპორტი მოდი იცი როგორ დავატრიალებ სპორტის სად მთავრდება და იწყება ხელოვნება თუ ეს არის იდეალურად შესრულებული თამაში გუნდური აი თუნდაც გავიხსენეთ ახლა ლუის ენრიკე იქ სპორტი არც მთავრდება და არც ხელოვნება იწყება ის თავიდანვე არის სპორტი ხელოვნების დონემდე აყვანილი და არის მაგალითად თამაშები როდესაც სპორტის ესა თუ ის სახეობა რჩება მხოლოდ სახეობად და იმის იქით არაფერი არ არის და ეგრე არის სხვათა შორის თუნდაც თეატრი ხო არის თეატრი სადაც მიდიხარ და უბრალოდ სპორტია იმიტომ რომ ის ადამიანები გადარბიან გადმორბიან დადიან აქეთ-იქით და იმას ხელოვნებასთან არაფერი საერთო არ აქვს ესე მგონია ჩემი აზრით ხო არა აბსოლუტურად გეთახმები რას ფიქრობ როცა ფიქრობ რომ ძალიან ბევრს ფიქრობ ესე იგი დროს ტყუილად ვხარჯავ, აი როგორც კი ფიქრის დროს მაგას მიხვდები, ჩემი აზრით, ფიქრის დროს მაგას მიხვდები, რომ ძალიან ბევრს ფიქრობ, ესე იგი არ გიფიქრია, არასწორად ფიქრობ რა. მე რამდენჯერაც რაღაცაზე მიფიქრია, მთელი დღეები მიფიქრია. აი მაგალითად, რო ვიცი რომ ხვალ მაქვს, აი მახსოვს, ბევრი იყო ეგეთი სპექტაკლები გადაღების წინ და აი რეპორტაჟი მახსენდება არსენალი, ჩელსი, მთელი ღამე ფიქრობდი, ოღონდ ეს შეგნებულად კი არ კეთდებოდა. აი როგორც სპექტაკლის წინ მსახიობის სხეული ბუნება ამას ბევრი მე ვინ ვარ ახლა გამოცდილ არტისტებთან ბევრი გეტყვის გულწრფელად მთელი ღამე ემზადება ორგანიზმი აი გინდა არ გინდა აი ქვეცნობიერი ჩართულია რა და გონია რომ ფიქრობ ხო აი გონია რომ ფიქრობ მაგრამ ეს ქვეცნობიერად ჩართულია მე საერთოდ არ მესმის ეს დამოკიდებულება აქვს მაგას რა უნდა გას ეს არ მესმის და აი მაგდო ღმერთმა დამეფაროს მაგდონემდე თუ მივედე ამას რა უნდა მე არასდროს არ მესმოდა როცა მეუბნებოდა მსახიობი რომ პრემიერის წინ არ ნერვილი ხო აი წარმოუდგენელი ამას იცი რა ხომ აი არ ვიცი სუდია კარგია არა არც იმ მსახიობს არ ვაკრინებ შეიძლება არ ნერვიულოს მაგრამ უბრალოდ მე ვერ ხვდები არ როგორ შეიძლება იცი რა არ ვაკნინებთ მაგრამ მე გამოდის სცენაზე და საქმე კნინდება ეხლა მე ვერ წარმომიდგენია რომ ძარღვი ქონდეს გაწყვეტილი, საერთოდ ნერვი არ ქონდეს და გამოდიოდი და ამას რა უნდა ამ დამოკიდებულებით ითამაშო. მე არ ვიცი, ხა აი აქ მოვედით აფიშებს ხედავ ძალიან ბევრი გამოცდილი მსახიობი, აბა კითხე ერთი როგორ ნერვიულობენ რა. ძალიან ეს ახლა პანიკურში რა თქმა უნდა არ გულისხმობ ჩვენმა მაყურებელმა რომ გაიგოს ახლა. ვაიმე არ მინდა შუქი ჩაკვერდეს, ვაიმე გადაიდოს. ეს არა.
მაგრამ როგორ არ ნერვიულობ? თო რეპორტაჟის წინ რომ საეთეროდან მეწყო 3-2-1 ნოდა არ ეთერში ხარ, აი ეს დაიწყებდა რა. რანა ეს თუ გატრუხდა დადე მიკროფონი წადი და ხელფასის გამო რატო ხარ? ხელფას ამაზე მეც იშოვი რაღაცა პირობითად მაღაზია გახსენი, კი არ ვაკნინებ. უფრო მეტი შემოსავალი მე მგონია რომ პასუხისმგებლობა გაქვს, როცა ეგ არის. მე როდესაც ვждები აქ ყოველთვის ნერვიულობ. აბა რო ვიწყებ, აი შენთანაც რო ვიწყებ, ხა მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 1 საათი ვსაუბრობდით, საერთოები აღმოაჩინეთ, გავიგეთ რაღაცები, ოჯახი აღმოჩნდით. იმიტომ რომ მართლა ოჯახია ჩემთვის გენაცვალე, გენაცვალე. მაინც რო დავჯექი დაიწყო ნერვიულობ. ბიჭო, სწორია, გიყვარს და იმიტომ რომ მე ნერვიულობ შენს წინაშე, მე ნერვიულობ შენი მაყურებლის წინაშე, იმიტომ რომელიც გვიყურებს, წერს კომენტარს, რომელიც გვიწერს, ეხლა გამოგვიწერა რამდენიმე. ანუ ეს ამ ადამიანთან პასუხისმგებლობა გაქვს, გინდა არ გინდა. და გიყვარს. რაც გიყვარს. ესე რომ ხელი აიქნიო, მე არ გამომდის. მე ეგეთი მარტივად გეტყვი რა სენიორ. მე მსგავსი ფაქტი არ მინახავს, ტიპს ეთქვას რომ აიცა რა ამას რა აი კიდე და გამოსულეს შანსი. ერთი შეიძლება გაგივარდეს. მაგრამ ეს არ არის სისტემურად რო სულ ესე იყო. ეროსი იყო ის მანჯიგალაძე რომ რეჟისორმა ისო დაზოგეთო თავი ხოლმე სპექტაკლი ხო მე კი დავზოგავ თავს მაგრამ როლი დამზოგავს არ მახსოვს. ხო არა ეგ ცნობილი გამოთქვა მეც მახსოვს მაგრამ იცი რა აი მოდი რა რეპეტიციაზე არ მინდა აი ხვალ სპექტაკლზე გავაკეთებ ვერ გააკეთებ რანაირად გააკეთებ. ფულს რო გაძლევდნენ პური ამოიტანეო რას ყიდულობდი სინამდვილეში. პურის ნაც ჩავდიოდი რა თქმა უნდა პატარა რო ვიყავი საღეჯი რეზინი და გამფეტები და ვა არ იყო პური და დამეკარგა რაღაცა დამეკარგა. აი მაგალითად კალათბურთზე დავდიოდი სკოლაში ჩვენთან ბატონ გოგის მოკითხვა აქედა 6 ლარი იყო გადასახადი და ძირითადად 5 ლარი მიმქონდა იმიტომ რომ იქ სანამ შევიდოდი სკოლასთან პერაშკები იყიდებოდა 10 თეთრი ღია და ლარად კეიფობდი რა დაბადების დროს გადაიხდიდი ვიცი ეგ ისტორიას ოთაში ტიტენ მომი და ასევე მე PlayStation-ებში შევდიოდი ხან კი ხან 4 ლარიც მიმიტანია რო მე მგონი მონოლოგშიც მომღები ხო ხო და აი 4 ლარიც მიმიტანია რომ ადამიანები ვართ ამომივარდა საწავიდა და ველოდებოდნენ რა სირჩევ რეალი არა იყო ხო არა კარლოსი წინ დააყენოს და აქედან მიდიოდა მე და კასეტას ფანქრით ახვევდი თუ ფრჩხილით კასეტა არასდროს გადაბიხვევი ახვევდნენ ხოლმე იმით პასტით მე ველოდებოდი რომ ჩართეთ მართლა არა მე ბიჭო აი ნახე მე და ტექნიკა აი რა ტექნიკა ხო კასეტა მე არ მიმაკარებ მანიკურითაც არ გადამიბავს ის ხო აი თორემ ყველაფერს ვაფუჭებდი მე ეხლაც ეგრევა მე და ტექნიკა მე რო აი რაღაცა მითხრა რა უნდა ბიჭო პასტა გაუყარე ქრეკ დაატრიალე გამომწერის კითხვები აბა ბამონოს საოცარი კითხვები გქონდა გამომწერების კარგია აი აქტიურობენ ჯიგრები რა რაც უფრო მეტი გამოგვიწერთ მეტი კითხვა დაისმება მეტი კითხვა იქნება ამბად ძალიან მიყვარს ეს ხალხი და ეხლა დავსვი რა მოგწონს საკუთარ თავში ყველაზე მეტად? აუ რა ვარია ბიჭო ეხლა ეგ თქვა. ხა მე უხერხულება მაგრამ არ არის უხერხული. კაი რა მოგწონს? იცი რა მე მგონი ჩვენ მაგის კომპლექსიც გვაქვს. ოღონდ ეს 90-იანების ბრალე რომ ჩვენს თავზე არ მიყვარს ლაპარაკი. აი რა მომწონს? ჩვენი თავის გაყიდვა არ ვიცით. მაგრამ რასაც აკეთებ მილენიალებმა. ხო, კი, მაგრამ რასაც აკეთებ ხო მე ხედავს და აგიფასდება და ისედაც ყიდულობს. ეხლა მით უმეტეს ეს მან ნახე, ჩემი თავის აი გადავახტები 90-იანების ხანს. ხო, ხო. შრომის მოყარეობა რა. ხო. ეგ რაც მიყვარს იმას გულით ვაკეთებ. და არასდროს მარილი არ მომიკლია რა. ეს ამას კიდევ მეორე ვიძახი ხარისხს. მე ეს თქვენ შეაფასეთ სენიორებო, მაგრამ ზოგადად ვიძახი რომ აი რასაც მივადგები, იმას გულით ვაკეთებ და მადლობა გმერს. ეხლა 37 წლის ვარ, მაგრამ ენთუზიაზმიც არ მომკლებია და მაქვს. კი. ამის გარეშე წარმოუდგენელია, ნუ ჩემთვის ესეა. ციცინათელებს ან პეპლებს როცა გაედევნებოდი, სახლიდან შორს მიდიოდი? აი ციცინათელებს კი. განსაკუთრებით სოფელში ზაფხულის არდადეგებზე რომ ჩავდიოდი ხოლმე მევასებოდა. მე აღარ არიან არა. ეგ კი არა, თო მერცხლებს ვეღარ ვხედავ თბილისში. მერცხალის აღარ დაფრინავს. ხო ციცინათელები არ მინახავს. ციცინა არც სოფლებში არ არის. აი მე ყოფილვარ. ხო სოფლებში თიალ სოფლებში და არა და ქილებში შევაგროვებდი ხოლმე და ვდევდი და აუ. ჩაშა ნახე რაჭაში.
იყო? ბევრი? ვა. დინარეზე სათეზოთი ყავს. აჰა, ესე იგი ისეთ ადგილას. და აი მაგ მომენტში სოფ მოსახლეობისგან ცოტა მოშორება. წლები ანუ მინახავს, მაგრამ 1-2 ცალი რა. ხო, მაშინ მე кайხანი არ მინახავს. აი ლეჩხუმში ვიყავი როგორი მთიანი და ზღაპარი ადგილი და იქაც ვერ ვნახე ციცინათლე. აი ციცინათლებს გავყოლიდო რაც სახსრუ გაცდებ, ხოცი რომ გიტყვენ. ხო, არა და ბევრგანი. თბილისშიც იყო მე მახსოვს ეზოშიც. კი. ჩემთან იყო აი ჩვენ სამსე იყო. ძალიან ბევრი დავიჭირეთ რა. ქილებში ვაგროვე. კი და გავყოლილ ვარ ესე რა, ანუ აი ხო იცი რომ ბავშვი ხარ, აი მესაც პეპლებისთვის არა მიდევნია. მაგრამ ციცინათლები, რავი, ად ბავშვი არ ვიცი, ვისაც არ მოწონდა ეგ. და რომ გადახტები ჰოპლას მერე იძახი? მოასწრებ რომ გააჩნია სიმაღლეს. შეიძლება რაღაცა სიმაღლიდან ჰოპლა ხიდიდან ეხა მაგალითად თუ რაც დინარეში თუ ესე გავიშლებოდი ხომ და გადავხვდებოდი გააჩნია ხა კი ავ ტიპობ რომ მაღალი იმიდან მე სიმაღლის მეშინია იყო რა სოფლის პატარა ხიდები საიდან მაშინ კი აპა რაღაცა დაიძახებდი მაგრამ თუ ეხა ძალიან შორიდან გადმოხდი ვერ მოასწრებ ჰოპლას შეიძლება ეს გეშინოდეს სირცხვილისა სიკვდილისა კი არაო სიკვდილი ეგ ერთად არის რა სიკვდილის შიში აი რო ფიქრობ რომ რა დარჩები რა თუ ცუდად იცხოვრე ტრაკი თუ იყავი მაგნეს თუ ხდები რომ ტრაკულად იცხოვრე არ იზავ რა თუ ეგ გაწუხებს საბოლოოდ სირცხვილი უფრო სირცხვილი დაბრედვაა ო ძალიან ცუდი რამეა მე მგონია რომ იმ ქვეყნათაც გაწითლდები ისეთი რამეა სირცხვილი ძალიან ცუდი შეგრძნება ხო აი ძალიან და სხვის მაგივრადაც რომ არ ქონია მომენტი აი რომ უყურებ აი თუნდაც სპექტაკლი ყოფილა რაღაცა მინახავს და რო ვერ ხვდება აა ბევრი რა ეხა უყურებ რომ გონია რომ რაღაცას მაგრა აკეთებს და აი რომ ყალბია და აი რომ გცხვენია რა და თან რო ბიჭო იხტიბას არიტეხს და რო ჯერა აუ რა ცუდია რა და მე რატო უნდა მივუთით ვარც მივუთითება ტიპს შანსი არა აქედან გაუშვებს იგი გაატარებს სირცხვილი ძალიან ცუდი რამეა როცა ბავშვობა გახსენდება რა ფერი აქვს ვა ბავშვობა ჩემი ბავშვობაზე ეგრევე ეხლა წარმოვიდი პირდაპირ მნიშვნელობით ვიტყვი რაც გამახსენდა მე სხვანაირად თავზე ბავშვობაზე ყვითელი ფორმა იმიტომ რომ ის ფერი იმდო ბრაზილიის მაიკები გვეცვა ყველას 6 ლარად იყიდებოდა დიდუბეში ჩადიოდი და რაც არ უნდა გებანავა რაც არ უნდა გეხეხა და შამპუნები და რაღაცები ერთ გაივლიდი და ჩემი აი გიყავი ზოროში რო ხო იცი სობანო რო ხდება რა ბანაო აი პონდი თორე ისე ჩემი ბავშვობა იმ პერიოდიდან გამომდინარე ნაცრისფერი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ჯადოსნური ნაცრისფერს არ ვაკნინებ რა. უბრალოდ აი ფერი 90-იანების არ იყო ფერადი რა. ხო, ზუსტად. ასოციაციურად აი ნაცრისფერი იყო რა. ხალხიც მაგ ფერებში დადიოდა და ქალაქიც ეგეთი იყო. და ეგ გახსენდება, ოღონდ ცუდად ეგ ფერი არ მახსენდება. არ ვიძახე რომ რატო იყო. და რა უცნაურია ისე, ხო? არავის მე მგონია. იცი რა, მეგონი ბავშვობა გვენატრება? ბავშვობა, ეგ არის. ეგ არის, ხო, რანაირად უნდა მოგენატროს საბურავებთან გაჭვარტვა, სიბინძურე, უშუქოვა და მარტივად ვიტყვი, ფეხბურთი რაც გიყვარს, იმას ვერ უყურებ და მიმოხილვას უყურებ. სადარ დავდიოდი ფეხბურთის საყურებლად, ვისაც გენერატორი ქონდა, ბრანტაკ და ამოქოქებ და იქ ვიყავი. შუშტები რო კიბებზე ეწყო. ხო და ხო, ჩვენ გვახსენდება 90-იანები, იმიტომ რომ ბავშვობა გვენატრება. ხო, ებას ურთიერთობა გვენატრება. არ გონი ხა ჩვენ მშობლებს 90-იანები ვენატრება. რასამო პურის რიგი და ერთხელ მახსოვს პურის რიგი იყო ეხლა მაღელის მეტროსთან არ მისული გაჩერდებოდა ვილისი ტიპი გადმოვიდა და დაცლიდა რა ჟოქს გაიწია წაიღება პურის რიგი ნავთის რიგი ხო აი ხა ეგ როგორ უნდა მაგრამ მართალი ხა ბავშვობა გულწრფელობა და ხანდახან მეკვირდა რანაირად მოქონდა ჩემ მშობლებს სათამაშოები ჩემთვის იმ პერიოდში არაფერი არ არსებობდა და რანაირად როგორ მქონდა ის სათამაშო ავტომატი და მანქანა და რა ვიცი ასე რომ გარემო იყო ნაცრისფერი და ეგ მაგასთან ასოცირდება რომ შეგეძლოს შეხვდეს შენს თავს ბავშვობაში რას ეტყოდი? კაი არის ისე მიაწექი მაგზითი არის. მაგას ვეტყოდი, არ გადავხვი. იმიტომ რომ აქამდე მოვიდოდი ისე. მე არ ვიძახი რომ იდეალურია, უბრალოდ ვიძახი რომ აი ეს კმაყოფილი კი არა ვარ. მე ჩემი ბავშვობის სურვილები ავისრულე, ხვდები? რაც მინდოდა იქ, სადაც მინდოდა იქ ვარ. და როგორც მე აი კამას ვიჟავდი, აი იქა ვარ რა. აი მივედი და იმ გზაზე ვარ რაც მინდოდა. და როცა გითხრეს ი მაშინ გამოდი? კი.
აბა აგის გარეშე თო რა ჯობია ესე რომ ავტოფარეხს მივეყუდებოდი რომ წაგეთყვი მაშინ გავს სად არის თო გამოდი რა და რო ეძებდი აზა ხო სად იყავი ენდე მაგვი რა იყო და აგიხდა რაზეც ბავშვობაში ოცნებობდი კი თქვა აი ახლა რასაც ვაკეთებ ეგ არის კომენტატორობა მსახიობი რა მე პირველი რა იყო ანუ პირველი რეპორტაჟი არა ანუ პირველი ოცნება ის რომ სპორტის მხრივ კომენტატორობა თუ მსახიობობა ერთად იყო ეგა ხო კი იმიტომ რომ დღემდე რომ ეკითხებიან არ გიშლისო ერთხელ ჟურნალისტმა მკითხავ არ გიშლისო მსახიობი თქვა რანაირად ერთად არის ეგ არის ერთი ოჯახი დედმამიშვილია და-ძმა გინატყუები და არა რას გიშლის რატო მსახიობს რაც ჭირდება იგივე ჭირდება კომენტატორს სწორი სულ თქვა მეტყველება პაუზის შეგრძნება საერთოდ ყველაფერი ერთად არის ჩემ მე იმდენად მიყვარს ეს საქმე რომ თავის დროზე თეატრზე ვთქვი უარი და წამოვედი და მივაწექი ბოლომდე იმიტომ რომ ჩემთვის თეატრიც ეს არის და ყველაფერი ეს არის რა ასე რომ პირველი ეგ ერთად იყო აი პირველი იცი რა კომენტატორობა თუ მსახიობი ვერ ვიტყვი იმიტომ რომ დრამწერ სკოლის წარმოდგენებით დავიწყე ხო ხდები მაინც სპექტაკლი შემოვიდა სპექტაკლთან ერთად ფეხბურთი იყო PlayStation-ის თამაშის დრო იქნებოდა თუ უბრალოდ უბანშო თამაშობდნენ კომენტირებას უკეთებდი ეს მქონდა არა ხო ვერ ვითმენდი ეს მქონდა ეგ კი არა სანამ PlayStation-ი შემოვიდა და დენდის კომპიუტერზეც იყო რაღაც ფეხბურთი როგორიც ესე დადიოდნენ ტიპები რა იქაც კი მაგას ვაწვებოდი რა და ასე რომ ეგენი ერთად არიან რა ჩემ აი ორ ოთახიანში ცხოვრობენ რა აქეთ არტისტი ცხოვრობს თან სხვა შორის ტყუპები ვარ და აი კარგად გადანაცვლე ფიქრობ თეატრში დაბრუნებაზე არა ჯერჯერობით მენატრება მაგრამ ეხლა არა ძალიან დიდი სიამოვნებით ვიმუშავებდი როლზე. ეხლა ვარ, უბრალოდ არ მაქვს უფლება დავასახელო. ხო. დამტკიცებული ვარ ერთ-ერთ როლზე სერიალის გადაღება იგეგმება და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მომენატრა, მაგრამ მომენატრა როლზე მუშაობ. ანუ კინოზე არ ამბობ, ვარ თეატრზე ამბობ. ამ ეტაპზე თეატრზე ვამბობ. იცი რა, არც მიჩალიჩია ეხლა სიმართლე გითხრა რომ აი არა, ჩაცა რომ მე ვამბობ, აი რომ იყოს თეატრიდან შემოთავაზება. განვიხილო. ოკეი. განვიხილავ დიდი გააჩნია ხო მაგას გულის გარემოს რა ის საათ და ძალიან დიდი სიამოვნებით შეიძლება იმიტომ რომ მენატრება ბიჭო აი ერთხელ რომ ვითამაშებ ორჯერ რა მე ეს ამას ვერ გადააგე ეს გიყვარს როგორ არ უნდა არა ნარკოტიკია აბა რა უბრალოდ მოვიფიქრებდი რა ცივა პივია პივა ცივია კი და ჩაარაკრაკი ხლა აურა მაგრა გიყვარს ჩემი არ იყოს და ხიყა წონყლოცონ მიდის ეგრევე დამარღვევი მოცესტო გამოვიტანო დამარა გავიყიდები აქ ახლა ჩანსთან როსვალ და მინუტკაში კვერცხი მოგიხარშავს ეგ რანაირად არ უნდა გექნა ეგ ყველა ვარიანტში უნდა გაგეკეთებინა ჩვენი ეპოქის უხერხულიც იყო ეგ რო არ გიქნა ხო არ გაიგეთებასაც რა აბა სკერა ისე რა ფერის ის კერასინკა გქონდა შენ ისა წითელი ხო დიდარი ყოფილა არა ის არ გეგონოს დიდი რო იყოს ვეცკური აი ეს თხელი რაღაცა ხო შემოდგომის ანსნაულს გავდა რა ეს თხელი მეც ეგ გქონდა ის არა შინდისპერს რო ამბობ არა ის ვაო ის ალბომის შეკრებისთვის იყო და იქ იყო პოეზიის აღამოები და ის ვისაც გქონდა ჩვენ ეგ ვიყიდეთ სკოლაში კი ფონდის ფულით და რაღაცეები 5 ლარი იყო ჩემ ჩემ დროს 2 ლარი იყო და მაგასაც ეგეც არ მიქონდა ხოლმე და მე მიქონდა ბოლოს უკვე სანამ ატყდებოდა ამბავი სკოლებში ის გახსოვს ნავთისუნ და ის ნახერხი რო ეყარა რას ამბობს ნავთი მაგით ხო ნავთის შეზავებული ხო და რატო აკეთებდნენ არ ვიცი ფეჩში ხო უკეთებდნენ ხო მაგრამ იატაკზეც ეყარა რო შედიოდი არ ვიცი ეგ არ ვიცი მაგრამ ნავთის გამო დიდუბეში ჩავსულა რა ოღონდ გაკვეთილზე არ შევსულიყავი ჩემ დროს ეგეთი ფონტი იყო ოღონდ ვინმე 3-ზე გავეგზავნე სკოლიდან ხო რა თამაში ვითამაშოთ სიმართლე თუ მოქმედება სიმართლე აგერ ხა მსახიობობაზე გვაქვს პრეტენზია თეატრზე მე კომენტატორობაზე ვატრაკებ და რაღაც ამბები და სიმართლე უნდა ილაპარაკო რა მართალის სიტყვა ოკეი კარგი დამისვი კითხვა და მე შევეცდები სიმართლე გიპასუხო კაი აი YouTube-ზე ვარ და YouTube სხვა ქართველი იუთუბერისგან მოგიპარავს იდეა ან ობრაზი, ხასიათი. პერსონაჟი. აუ ძალიან კაი კითხვა. ოღონდ ნახე.
არავისგან არაფერი არ მოგვიპარავს და არ მომიპარავს. მაგრამ ნახე როგორი ამბავი ახლა. იუთუბერი არა, გადაცემა იყო ესეთი მძიმე კაცი. გახსოვს? კი, გახსოვს, დავით კოზირიძის. ხო, ძალიან მაგარი გადაცემა, რომელიც ყველა ეპიზოდი მაქვს ნანახი. როცა ეს ეპიზოდები დავიწყეთ და ეს გადაცემა დავიწყეთ, არ გვიფიქრია, რომ პირიქით ვფიქრობთ, რომ განსხვავებულები ყოფილიყავით. თუმცა ძალიან ბევრმა ჩვენმა გამომწერმა მოგწერა ჰაიპი მოდის მძიმე კაცის. ეს შეიძლება ქვეცნობიერით არის. ხო, ეხა ორნიროს არის ამბავი ის რომ ხო არ ვფიქრობ რომ გავს, იმიტომ რომ ის ცოტა სხვა ფორმატი იყო, ჩვენ ცოტა სხვა ფორმატია, კითხვებიც სხვანაირია, მაგრამ როგორც ჩანს რაღაც ეგ ემოციურად რაღაცა აკავშირებს ვიღაც რაღაცას. თუმცა ეგ ძალიან ლოგიკურია, შესაძლებელია, ჩემი ბრალიც არის, იმიტომ რომ მართლა ეგ გადაცემა იყო ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გადაცემა და უყურებდი მაგ გადაცემას. ამიტომ არ მომიპარავს, მაგრამ შესაძლოა შემმა ქვეცნობიერმა სადღაც რაღაც აიღო. იცი რა, თან იუთუბერისგან არ ამიღია. არა, მაგაში ცუდი არაფერი არ არის. არა, ხო, თან მიმბაძველობაც არ არის, ეგ იცი რა, ხა ემსგავსება ბუნებრივია, ხა ყველაფერი ერთმანეთს, იმიტომ რომ ორნიროს ხედავთ რესპონდენტი და ხო და თან ეს გიდევს და შლი უკვე თემა. არა, მე სიმართლე კი არ გეპირფერებ, ხა მართლა არ გამჩენია, მეც უყურებდი ხშირად, იმიტომ რომ ყველაზე კაი გადაცემა იყო ესე რა, ხა YouTube-ზე რო უყურებდი, რომ იდებოდა ტელევიზორში მეტნაკლებად, უფრო YouTube-ზე რო. ანუ ის კომპლექსიც არ გვაქვს, ხვდები? მე რომ თქვა ადარებენ ამ გადაცემას მძიმე კაცს, მიხარია, იმიტომ რომ მძიმე კაცი ჩემთვის იყო ძალიან კარგი გადაცემა. თუმცა ეს შეგნებულად არ მოხდა თუ მომხდარა. მაგრამ სინამდვილეში ჩემი აზრით არ გავს საერთოდ. მაგას გეუნე მე არ გამჩენია თქო, ეგ ყველა ერთმანეთს გავს, ორი კაცის ხედხარ და კითხებს მისო, ეხა ბუნებრივია რაღაცა, ეგრე ყველაფერს გავს. ეგრე მაშინ მსახიობი შეიძლება ყველა ვინც დრამას თამაშობს, ან რაღაცა კონკრეტულად, ეხა შეიძლება ძველი ბიჭი ეგრე ყველა ერთმანეთს გავდეს, რაღაცა მომენტში. ვერაცდები ეგრე. ეგ სხვა რამეა, ეგ საერთოდ სხვა რამეა. აქ მოპარვა და მთელი ამბავი. ეს შეგნებულად არის. ახლა ჩვენ პროექტი გვაქვს, სხვა კიდე გვინდა რომ გავაგზავნოთ რამდენიმე ეპიზოდი ვიდეოს აღმა-დაღმა. 3-4 მეგობარი დავდივართ აღმა-დაღმა, ვსვამთ, გიჟობთ რაღაცებს, დეგენერატებს ვაკეთებთ, ვლოგია რა. ხო. ხო და იცი რა არის, ეგეც პირიქით შევეცადეთ, რომ არავის არ დამსგავსებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ პატივს ვის მოგზაურობს და ადის საქართველოს შიგნითაც ხო, ძალიან კარგი გადაცემები მკეთდება. მაგრამ ჩვენ არ გვინდა რაღაც ღირსშესანიშნაობებზე და რაღაცებზე კი არ გვინდა ლაპარაკი. გვინდა ხო, დოკუმენტალისტიკა არის. როგორი დეგენერატები ვართ, აი ეგ გვინდა. არა, და სინამდვილეში როგორი დეგენერატები ვართ ზოგადად რა, კარგი გაგებით. ზოგადად ადამიანები როცა სამი ძმაკაცი იკრიბება და ლუცსვავს ან ღვინოს ან კონიაკს და კაიაკის თუ სვავს ხო საერთოდ ძალიან კარგად და ვაუ რა კარგად ჩავს ხო და ეგ ამბავი გვაქვს რა ხო არა ეგრე მაშინ ყველა YouTube-ი ეგრე ერთმანეთზე და ყველა გადაცემა მაშინ არ გავს რა თქმა უნდა მადლობა კარგი პასუხისთვის გამეხარდა შენი სტუმრობა მოვჩით არ მოვჩით გამეხსნა და კარგია მოიცა ერთი წამი რაზე ვისაუბროთ ახლა მედაში არაფერი არა ეს ხუმრობით რა საკვირველია მიდი გლიჯი გაგეხარდა მართლა მოგეწონა არ დაიღალე გადაცემა არა დაიღალე ეს ბიჭო ნახე როცა კომფორტულად ეგრევე გუთხარი מחარასაც ეგუთხარი რამდენიმეს ყველას არ უნევი წარმატებელს უსულებ ხოლმე მაგრამ კომფორტულად ვიგრძენი დროის ეგავი და ვერ გავიგე ერთადერთი გული მწყდება რომ დიეტაზე ვარ ლუდი ვერ დავლიეთ ორი აქ კიდე სხვანაირად რამდენ ხანს ხარ დიეტაზე ბიჭო არაერთი 85 კილომდე უნდა ჩამოვიდე ეხლა 95 ვარ რა 10 კილო დაი. კი რა, არაფერი 12 კილო გლიჯე ერთ თვეში. გადაო. თავარია მე არ დავარ. არა, მეც მარტივად ვიკლებ. მაგრამ არაფერი გაქვს დასაკლები ხოშიანად ხარ. მუცელ. საინტერესო კითხვები გაფიქრებს. სიყალბეს ყველა ვარიანტში აცდები ისეთი კითხვებია და კარგი პინგ-პონგი მიდის წამყვანსა და იმას შორის რესპონდენტს და სტუმარს შორის რა რესპონდენტი. ჯიგრულია, გულწრფელია და ითამაშე, ილაღე, იხალისე და რა ვიცი, ძალიან ბევრი გამაცინე, კაი ბავშვობის წლებიც გამახსენე თავისი შენი კითხვებით, ძირითადად 90-იანებში ვიმოგზაურე და რა ვიცი, კარგია, მოდით, უარი არ თქვათ, საინტერესო ხალხია, ჯერ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შემოდიხარ და როგორ გვხვდებიან. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი.
დანარჩენი მეასე ხარისხოვანია და მე კარგი მასპინძლობა გამიცია ამ ხალხმა და ჯიგრებიანია. მადლობა. გამოიწერეთ ძალიან დიდი იმიტომ რომ მადლობა. კარგი გეგმები აქვთ რა. ძალიან დიდი მადლობა. იმედია ჩვენც გავიზრდებით. თუ გამომწერები გამომწერები ყველანი. ინაცვალე, დიდი მადლობა. სანამ დავიმშვიდობებით ერთმანეთს, აბა? ორი ბილეთი მინდა გაჩქო. ვახ, ბილეთი ვახ. არ მაქვს, მაგრამ მაქვს პოსტერი. ოპაპაპაპა. აი ეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი, როდის არის თითე შემახსენე? ჩახედე. 8 ივნის. ნუ, ივნის. კი ბატონო. დაპატიჟებული ხარ? დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი სპექტაკლია. ვა, თან არ მინახავს აქ სპექტაკლი, არც ერთი არ და სურვილი ყოველთვის მქონდა, მაგრამ დროის ამბავია და ეხლა უეჭველი მოვალ. ძალიან დიდი მადლობა. ჯიგრები ხარ. მართლა. და ყველაზე კარგი ის არის, რომ ნახე, აი პირველი YouTube არხია, რომელიც თეატრთან არის კავშირში მე როგორც ვიცი რა და მოდი ხარ ბილეთს ჩუქნიან, რავი, დაჯექი ლაპარაკი დრო გაიყვანე, რა მეტი რა უნდა ქნა. ჩაკაპულს აქ ვერ გააკეთებ. თან მართლა ძალიან კარგი სპექტაკლებია აქ და ქალაქის თეატრი ზოგადად მართლა აი ხო შინაურად გძნობ თავს. აი ეს გძნობს ყველა ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა ძმაო. წარმატებები. წარმატებები გამოიწერეთ და დაალაიქეთ და კომენტარები იმედია რა ვიცი მოგეწონებას და ჩემი სტუმრობა და რა ვიცი არ გაბრაზდებით. გასაბრაზებელი არც არა. ერთი მამაწევი ისენი და. ვერ გავიცი.